და თავის როდესაც და როდესაც ყრილობაზე გამოხვედით და როდესაც ყრილობაზე გამოხვედით თქვენ თქვით რომ მოვიდა დრო რომ დაგითმოთო დედაო იმიტომ რომ ხდება პრეზიდენტიო ახლა როგორ ეტყვი ახლა დღეს დაგითმეთ დედა როგორც თქვი გამოსვლაზე სპორტის სასახლეში დღეს დაგითმეთ დედა, დღეს დედა თქვენი გახდა საქართველოს პრეზიდენტი და საქართველოს მთავარ სარდალი და ეს არის ჩვენთვის, შვილებისთვის დიდი სიამაყე. ეს არის როგორც გაიგებთ დიდი ემოციური მომენტი, იმიტომ ეს ნიშნავს საქართველოს ისტორიაში და ემიგრაციის ისტორიაში, რომ ემიგრაციის მემკვიდრე დაბრუნდა საქართველოში და მე ამ მომენტში მართალ რომ გითხრათ, ჩემ ბაბუაზე და ბებიაზე ფიქრობდი ყველაზე უფრო მეც და ამ მომენტში მგონია რომ ყველამ ერთად ფიქრობთ საქართველოს მომავალზე, საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაზე და რაც არის ალბათ ჩვენ ოჯახისთვის და ამ ქვეყნისთვის ყველაზე უფრო მთავარი ამ ქვეყნის ევროპული მომავალი. რანდელ მოგეწონეთ მისი გზავნილები ამ შემთხვევაში? რა მესიჯებს გამოყოფთ? რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი? ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი დღეს იყო რომ ქალბატონო სალომე, ქალბატონო პრეზიდენტი იქნება ყველა ქართველების პრეზიდენტი. იმ ქართველების ვინც მიცახმა, იმ ქართველების ვინც არ მიცახმა. და ეს არის ძალიან დიდი პოლიტიკური ევროპული ნაბიჯი, რომ საქართველო გამთლიანდეს და საქართველო განვითარდეს როგორც თანამედროვე ევროპული დამშვიდებული თავისუფალი ქვეყანა. კი ბატონო, ინაუგურაცია საპროტესტო აქციების ფონზე მიმდინარეობდა. თელავში ოპოზიცია გეგმავდა საპროტესტო აქციის გამართვას, თუმცა ამის დასრულება სამართალდამცველებმა არ მისცეს. გადაკეთილი არის დიდი მაგლობა ალტერნატიული მარტი და არ აქვთ მათ გამოხატვის თავისუფლებები. თავად ისინი ამბობენ, ისინი მიიჩნევენ, რომ სურათი არ არის ლეგიტიმური პრეზიდენტი. თქვენ როგორ შეგიძლიათ? როგორც საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, იქნება ყველა ქართველების პრეზიდენტი. ეს იყო ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი სიმბოლო ამ ინაუგურაციისთვის. ეს მოხდა თელავში, სადაც არ მიიღო უმრავლესობა და ეს იყო ძალიან ძლიერი სიმბოლო ამ ქვეყნის გამთლიანებაზე. და მე ვარ დარწმუნებული, რომ რაც წლები მივა, რაც წლები გავა, იქნება კიდე უფრო ძლიერი პრეზიდენტი და იქნება არა მარტო ოჯახის სიამაყე, არა მარტო მხარდამჭერის სიამაყე, მაგრამ მთელი საქართველოს და მთელი საქართველოს ისტორიის სიამაყე. გამარჯობა საქართველოს. ეს იყო სალომე ზურაბიშვილის შვილის კომენტარი.